Cartul საერთო ავიაკომპანიებს საერთაშორისო ტურისტების გადაზიდვა შეუმცირდათ. Კერძო სექტორში აღნიშნავენ, რომ post-pandemiul პერიოდში საერთაშორისო ბაზარზე ტურისტულმა დიდი ზომი სამგზავრო ხომალდებსა და სახმელეთო მიმართულებებზე გადანაწილდა. Როგორც ბიზნესი აღნიშნავს, გამოწვევა ქართული ტურისტების ზომამ, რომელშიც ტურისტების ნაწილი ვერ ეტევა, რის გამოც ტურისტის მფლობელები საზღვაო გადაზიდვას ანიჭებენ უპირატესობას. Რა ტენდენციებია საერთო ავიაგადაზიდვების ბაზარზე, რომელიც პერსპექტიულად მიიჩნეოდა და რა მოლოდინები აქვთ business. Giga Benia gaetsno kerdo sektoris pozitsias giga mogisalmobi gismet. Gamarjoba Beka kerdo sektorshi atskhadeben rom kartul aeroportebshi migebuli tvirtebis raodenoba gazdelia, tumtsa chveni aeroportebidan gasuli tvirtebis motsuloba odnav shemtsirebuli. Biznesi mizezad ramdenime faktors asakhebs kerzot mati tkmit tvirtkhrunva dziritadat didi zomis samgzavro khomaldebze gadanatsilda romlebsats satvirso ganqopilebebi gaachniat. Amastan kerdo sektori aghnishnavs rom saertashoriso bazarze komertsiuli tvirtebis gadazid სახმელეთო გზით არჩევენ, რადგან ამ გზით კომპანიებს ლოგისტიკა ნაკლები უჯდებათ. Როგორც კერძო სექტორში ამბობენ, საქართველოში ტვირთები ძირითადად რეგულარული სამგზავრო ხომალდებით შემოდის. Ქართული ავიაკომპანიების სატვირთო თვითფრინავების ზომა კი პატარაა, რომელშიც გარკვეული ტვირთის ნაწილი ვერ ეტევა. Ბიზნესის წარმომადგენლები ცდილობენ, რომ გაიაფონ ღირებულება, მაგრამ ამისათვის საჭირო არის, რომ ჩაიგდოს თანხები ცოტა მეტი იმ ტურჩში, რომელიც არის გზაში ან საცხოვრებში, სამაგიეროდ იაფიშება გადაზიდვა. Ამ შემთხვევაში ცოტა ასე მოხდა, ანუ ბიზნეს სუბიექტებს აქვს იმის საშუალება დააფინანსონ ტურჩი გზაში და დაელოდონ ცოტა ითხავს, სამაგიეროდ გადაიხადონ ნაკლები და საქონელი იყოს უფრო კონკურენტუნარია. ეს ტურისტი გადანაწილდა ძირითადად დიდი ზომის სამგზავრო საჰაერო ხომალდებზე, რომლებსაც თავისუფლად გააჩნიათ სატვირთო განყოფილებები და მაგალითად ჩინეთიდან ევროპის მიმართულებით ან იგივე ევროპა-ამერიკის მიმართულებებზე, როგორც მოგეხსენებათ, დაფრინავს როგორც 380-ები, ასევე Boeing 370-იანი მგზავრებთან ერთად საჰაერო ხომალდებს აქვს საშუალება გადაზიდონ ну დაახლოებით 20 ტონამდე ტვირთი. Წვევის ღირებულება შეიძლება ითქვას სამოქალაქო ავიაციაში არის ერთ-ერთი მთავარი შემადგენელი ტარიფის, როგორც მოიხსენებათ, საკმაოდ დიდი ცვლილებები მოხდა საწვევის ფასებში. ისევ და ისევ კი ამ საწვევის ფასმაც იმოქმედა, ესე ვთქვათ, ეფექტი გადაზიდვის მოცულობის კრებაზე. Kerzo sektorshi kidev ert gamoțvebat saწვავის ღირებულებას ასახელებენ. Mati tkmit saaviatsio saწვავი ძვირია, რაც ტვირთების გადაზიდვას ნაწილობრივ აფერხებს. Ამასთან კერძო სექტორში ბანკებთან ურთიერთობის პრობლემაზეც საუბრობენ. Mati tkmit საფინანსო სექტორი მათგან ისეთ დოკუმენტაციას ითხოვს, რომელიც ტვირთის გაყიდვამდე კომპანიას არ გააჩნია ხოლმე, რის გამოც მათ ხელოვნური დოკუმენტაციის შექმნა უწევთ. დოკუმენტაციას ითხოვენ ისეც, რომ ფულის გადარიცხვის შესაძლებლობა მიეცეს ტვირთის იგოს ვინც ყიდულობს და ვისაც უნდა რომ თავის მომწოდებელს ძირითადად ჩინეთში თანხა გადაურიცხოს, ისე დოკუმენტებს ითხოვენ, რომლებიც სანამ ტვირთი არ დამზადება, უბრალოდ არ არსებობს რა და უნდა რაღაცა იმპროვიზაცია გააკეთო და რაღაცები გამოიგონო და მესმის რომ არის შეზღუდვები, არის რეგულაციები, არის სანქციები, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ ადამიანი აიძულო რომ რაღაც ხელოვნურად რაღაც დოკუმენტაცია შექმნას რა, ეს არასწორი არის საერთოდ. Ეს ახლა მე ვერ დავაბრალებ ჩვენ ბანკებს, ისინი რაღაც გარკვეულ წესებს მისდევენ, მაგრამ ნუ ფაქტი არის, რომ ალბათ ახლა ამ გადაცემას ის მოისმენს, ბევრს გაახსენდება და ბევრი დაადასტურებს და ბევრი ალბათ იგივე სიტყვის. Რა შეეხება მოლოდინებს, კერძო სექტორში აცხადებენ, რომ დეკემბერში გადაზიდვების მაჩვენებელი ასე თუ ისე დასტაბილურდა. ახლა მათ პროგნოზირება უჭირთ, ისინი სურათის შესაქმნელად მომავალი წლის დასაწყის დააკვირდებიან. ბოლოს კი მაყურებელს ვეტყვი, რომ მესამე კვარტალში საქართველოს აეროპორტებში ტვირთის ნაკადის მოცულობა 4.8 ტონა შეადგინა, აქედან 85.4% მიღებული ტვირთია, ხოლო 14.6% გაგზავნილი. Mă globesc, Giga Benia, Ico.